მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით დავით კოვზირიძეს, ავტორსა და წამყვან სატელევიზიო გადაცემისა უდაოდ ორიგინალური სახელწოდებით მძიმე კაცთან. მე მარიამ ანჯაფარიძე, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი, გთავაზობთ ამავე გადაცემის რეცენზიას. ორი წლის 22 მარტიდან ტელეკომპანია ტაბულას ეთერში ახალი ток-შოუ, როგორც უკვე აღნიშნე, ორიგინალური სახელწოდებით მძიმე კაცთან გამოჩნდა. გადაცემა ტაბულას ეთერში ყოველ ორშაბათსა და ხუთშაბათს 21:00-ზე და 55:00-ზე გადის. ეს არის ბლიც ინტერვიუს ფორმატი, რომელიც დაახლოებით 15-20 წუთი გრძელდება. თბილისის სახელმწიფო აკადემიაში ვისწავლე, რომ აქ არ უნდა მესწავლა. ალბათ გაგიგიეთ გამოთქმა: ადამიანი პირს რომ გააღებს, იქვე ჩანს, რას წარმოადგენსო. ზოგი შესაძლოა ეთანხმება ამ მოსაზრებას, ზოგიც არა. მაგრამ ფაქტია, როდესაც გადაცემის წამყვანი გადაცემაში მძიმე კაცთან თავისივე არაორდინალური, ზოგად ფილოსოფიური, ხშირად დამაბნეველი, ზოგჯერ კი უხამსი კითხვებით მიმართავს სტუმარს, პასუხის შემდეგ ის სტერეოტიპები და წარმოდგენები, რაც შესაძლოა გაგვაჩნდეს სტუმრის მიმართ, დიდი ალბათობით შეიძლება შეგვეცვალოს. სტუმრების მრავალფეროვნებას მათივე მრავალფეროვანი ცხოვრების სტილი, პროფესია, შეხედულებები და ღირებულებები განსაზღვრავს. პერსონის ცნობადობა ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმია გადაცემაში მოსახვედრად. კითხვა და პასუხი მძიმე და თანაც მრავლის მეტყველია. ზოგჯერ შესაძლებელია რჩება, რომ რაც ნაკლები კითხვა ისმევა, მით უფრო მეტად ვიგებთ სტუმრის შეხედულებებს ამ თუ იმ საკითხზე. ადამიანები ხომ ხშირად კითხვიდან გამოწვეულ ასოციაციებს, მრავალ მოგონებებს, წარმოდგენებსა თუ სტერეოტიპებს უკავშირებენ. ეს ტენდენცია გადაცემაში შესამჩნევია. და კი, ხოდო თავ ზველბეჭობით ხოაზა კიდე წამეღო. უნდა გააჩერო ახლა. რამ კითხებო რუსეთში რატო არ დადე? აი რუსეთში ხო, რუსეთში ეს ყველა. ასპინძელი სტუმარს მიმართავს კითხვებით, ინტერესდება მისი მოსაზრებებით ნებისმიერ საკითხზე. პოლიტიკა თუ ეკონომიკა, რელიგია, კულტურა, მენტალური თუ პირადი ცხოვრება, განსაკუთრებით კი ინტიმური დეტალები კითხვებში აქტუალურობას არ კარგავენ. ვისთვის უხერხული, ვისთვის ჩვეული კონკრეტული კითხვებით ტელემაყურებელს საშუალება იძლევა მით უფრო ახლოს გაიცნოს მოწვეული სტუმარი. ორგიები გევასება? რა თქმა უნდა. რა, რატო? იმიტომ რომ რაღაც დასკვნები გამომაქვს ამ ორგიებიდან. რა, აი რა დასკვნა გამოიტანა? არ შეიძლება ყურადღების გარეშე დავტოვოთ სტუდია. დიზაინი რამდენიმეჯერ შეიცვალა. ერთ-ერთი კი ასე გამოიყურება. გადაცემას ფონს უშვენებს ქართლის დედა, რომელსაც ერთ ხელში ხინკლით გაწყობილი ლანგარი უჭირავს, ხოლო მეორე ხელში შამფურზე აცმული მწვადი. ასოციაცია ამჯერადაც ინდივიდუალურია. დღეისთვის სტუდია ასე გამოიყურება. რატომღაც რაშმორის მთის ეროვნული მემორიალის ანალოგია, თუმცა განსხვავებით ამერიკის შეერთებული შტატების 4 პრეზიდენტის მემორიალისა, რომელიც ამერიკის დაბადებას, გაზრდას, თვითყოფადობასა და განვითარებას ეძღვნება, აქ საქართველოს ყოფილ და მოქმედ პრეზიდენტთან ერთად ყოფილი პრემიერ-მინისტრის საცხოვრებელი სახლია გამოსახული, ხოლო მთის ძირთან აწ უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ხელმოწერა. ვერ გეტყვით, ყოველი ეს რისი სიმბოლო შეიძლება იყოს, თუმცა ძნელი მისახვედრი არ არის რისი თმასურს ავტორს. ტრადიციულად წამყვანი მოწვეულ სტუმრებს ყოფილი და მოქმედი პრეზიდენტებისა და ყოფილი პრემიერების მისამართით კითხვა სვამს და მოწვეული სტუმრების თავიანთ პოზიციას აფიქსირებენ. კარგი, აი ამათგან ვინ რის გემოს გახსენებს? აუ, სააკაშოს არ მგონია, რომ კაი გემო ქონდეს, ხო იცი? რაღაც კალბასის, სალამის კალბასის გემოა, ხო იცი? ტრადიციები ვახსენე და მოწვეულ რესპონდენტთან ბოლო კითხვაც ტრადიციულია. თავად მოწვეული სტუმარი მომავალი სტუმრისთვის გადაცემის წამყვანთან კითხვას ტოვებს. შემდეგ სტუმარს დაუტოვე კითხვა რამე, რაც გინდა. მე პირადად ყოველი გადაცემის ბოლოს სურვილი მიჩნდება მომდევნო სტუმარი თავად დავით კოზირიძე იყოს და იმავე დოზით ისეთივე მოკრძალებული კითხვები დაუსვას სხვამ. რომ შევაჯაროთ, გადაცემა მართლაც გამორჩეულია და საკუთარი ნიშა აქვს ქართულ ტელესივრცეში. მთელი ხიბლი კი იმაშია, რომ სტუმრები საკუთარი ნებით მიდიან მძიმე კაცთან, არც თუ ისე მსუბუქ კითხვებზე საპასუხოდ.
ამასთან არ შეიძლება არ აღვნიშნო, რომ არსაც სხვაგან ისე აქტუალური არ არის კითხვა, ვინ, ვისთან, სად, როდის, როგორ და რაც მთავარია რა ვითარებაში. თუმცა ამ აქტუალურ კითხვებს ამ ბოლო დროს სხვა მთავარი კითხვაც ემატება. ყოველივე ამას მავანი აღბეჭდას თუ არა ფირზე და მერე აღბეჭდილი ნახავს თუ არა დღის სინათლეს. მესმის, რომ თავადავსი კითხვა და ეს კითხვა საჩუქრად ჩემგან ძიმე კაცს.